Ahmed Kulicheli Buda, Rasul Kavicin, Sinsazis from Meorit Gamoy Kanabina, I'm Mikulo Shiki. Saucer Rik Nebuda Hla Mikulo Shik to Esburg Samshi, Mesam Periodisa. Tak mau čidro me uruje oba, kedy švili sám Kuliani. Pirvali sám Jani Galapuťas, Matašovi, zrejme do šefa draží nikam. Rvaku, Lakuva, Misan Garise, tumca Arsu Didroši, a Dalian, Magali, Margit Medev, s koje pacienty, jak kedy švils. Necháme ten omery Slova Ketis, Mohsna, Farida, Rasadili, Burti, Vermohsna, Šerma, Duma, Šeušala, Mascheli, Trafi, Šeteva, Čueni, Nagrebis, Georgi, Šermatin, Šiasrulev, Solsadžari, Havel, Mam, Havelsa, Burti, 73, 28, 7, 23. Mači zasrulebamde. Olav Havelita. Verča Agdo. Verča Agdo. Dame kur devoda i trenci. Dalim strapat šeđira. Sam zamijenši. Pa čulija. Racar mom zara. Nemo del mači. Skvata čulija. Dalim strapat magram. Pasma da govna. Uheša te tamaše. Da upareš. Da zas. Sam tu harot. Koji sam i tamaša. Uprostore tamaš. Opsikara čo je ulebrivat. Георги Цинцаде ძალიან კარგა თამაშობს დაცვაში სერჟერობით ხოლი არ გვინდა არც ორი კულა არ გვინდა მაგრამ ბოლო ორი სოლა გააფუჭა ზაზა ფაჩულიამ და წუჩესვენებას ითხოვს ახლა საქართველოს ნაკრების პროცენელი ამასობაში რა ხდება ანატოლი ბოისა იღებს მესამე პერსონალურ შენიშვნას და ჩვენ გვაქვს პაუზა საქართველოს ნაკრები ფულა აი ახლა საჯარიმოზე მიკროშიკია 2 მეტრი და 26 სანტიმეტრი სიმაღლის კალათბურთელი რომლის ანგარიზზე ჯერჯერობით არც ერთი ქულა არ არის და ახლა დღეს თუ გახსნის ამ საჯარიმოებით დავის დააგროვოს ერთი ქულა წინა უნდა გამინდა ამბულაფარო დააგროვოს ერთი ქულა დააგროვა 78 53 მიკროშიკი Augustas Burti ეს არის ოკარგი და სად არის ხაველი ერთადერთი მოთამაშე რომელიც დღეს ახლა რაღაც კალათბურთის მაგვარს თამაშობს სლოვაკეთის შემადგენლობაში დააჩენებს ცდილობენ ამის გაკეთებას ხაველს დასვენებული ტუღუჩი იჭერს რა თქმა უნდა ათმაგი ენერგიით შეძლება კი მაგრამ გაუჩნდება მაინც არ მიიღოს ბურთი ერთადერთი დავალება რაც ტუღუს შკომა სტანდარტში 84-44 ვიგებთ 40 ქულას. საქართველოს ნაკრებმა მიიღო მეოთხე გუნდური. სამიანი. და 4 გუნდური ფოლი დაუგროვდა. ჯორჯიანი ეჩნაოპი. ასმენ გოლ. ანუ ჩვენს ნაკრებს ნიკოლაშიკი. ნიკოლაშიკი განგებ რა თქმა უნდა არ უნდა და ეხლა ვიქტორ სანიკიძეს თავის დავას ვიკავთ. აველი უნდა სამიანის როლა აშკარად უნდა ისროლა კიდეც ვერ ჩააგდო კიდევ ერთი სამიანი ჩავარდა სამიანი და ფოლი ტუღურს გაიყვანეს მოედნიდან თორნიკე შეკელია მიიღო პირველი ა თორნიკეს მეუღია პერსონალური უბრალოდ კოტეზე იყო გადართული ახლა მსაჯიც და სროლის დროს სიმართლეთაც მეგონა რომ ტუღუშმა დაარღვია თამაშის წესი. ჩაითვალა ეს ყულა.